pigmentia tu sagebavia tu til qualafes nishnaloba agda vobshe ekona gasinju gemuti ra anu agas akhla bukolot ara magra kaigo ra aranayat is sagebavi ro gojdeba es sagebavi ro gojdeba როგორ არის ცი აი ამ ჭრელ სამყაროში ხო ჭრელ რაღაც იმაში აი რაღაც უცნო კონტრასტული რო გაეკეთებინა მე კიდე არის რა თეთრიდან შავში აი ამ იმაშია დიაპაზონშია ყველა ფერი და ეხლა ვერავინ მეტყვის ეხლა რომ მაგალითად ეს შავ თეთრია მხოლოდ აი სუფთა შავი და თეთრი ამაში არის ყველა ფერი რა სუბიექტურია ეს ყველაფერი რა. მხატვრო მხატვარი თავისი აღქმა აქვს, თავისი ინდივიდუალური აღქმა აქვს და იგივე მნახველი რა, ანუ დამთვალიერებელი. ფრაგმენტების გამოფენის იდეა დაიბადა ერთი წლის წინ. და ამ ფრაგმენტები მომდინარეობს იქიდან, რომ ეს ნამუშევრები აღებულია სხვადასხვა პროექტებიდან, სხვადასხვა გამოფენებიდან. და ეს დეტალები, ანუ ეს ნამუშევრები ქმნის რაღაცა ახალ სივრცეს, ახალ შინაარსებს იძენს და შესაბამისად ქმნის ახალ რაღაცა კონტექსტს. ზურა აფხაზი ერთგვარი აუთსაიდერი მხატვარია, რომელიც დაიბადა და ცხოვრობს ცნობილი ისტორიული ძეგლის უფლისციხის მახლობლად. და მის ნამუშევრებში არ შეიძლება არ მოგხვდეს თვალში არქაული ფორმები, რომელსაც იმიდამოებში ძალიან ხშირად ხვდებით. მისთვის ჩემის აზრით ყველა გამოფენა არის რაღაცა კვლევა და თვითონაც უთქვამს, რომ ხშირად რომელიღაც გამოფენა შეიძლება იყოს მომდევნო გამოფენის ინსპირაციის წყარო. შეიძლება ცოცხით იმუშაო, შეიძლება ის აშენი პატარა ფუნი რაღაცები, ნუ აი ყველაფერს ვაკეთებ რა. გაორეცხო. ხო, შესაბამისად ახლა მე რამდენიმეზე ვმუშაობ, იმიტომ რომ მთლიანი პროცესი მინდა დავინახო, იცი რა, ერთ ნამუშევარზე შედეგზე რო გადიხარ. გადიხარ შედეგზე, მაგრამ როდის გახვალ, ან სად მიხვალ, ხო, არ იცი, ამაზე რო ვწდი, არა, ამაზე კიდე იქ სხვა პროცესები მიდის, იქ სხვა რაღაცას პოულობდა ხო, ყოფილა შემთხვევა რომ აი ეს 4-5 კილოზე რომ მუშაობ ხო, მიდიხარ იმ მე-5 კილოზე რომ რაღაცა ახლიდან დაიწყებ, რაღაცა ჩალიცე რა, მე ამასობაში რაღაცებს იგებ, რაღაცებს იზდები. სუპერ ჰოუსი ხო, თუნდაც სხვანაირი მასალაა გამოხატვის თვის ჩემთვის რა, სადაც შენ მონაწილეობ, შეიძლება შენ არ იმ, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ყოველთვის მე ვარ იქ, მე მოქმედებ და მე ვთამაშობ იქ და რაღაც მთელი ამ ვარ. უპლისციხეში დავიბადე, იქ გავიზარდე, ხო და რაღაცნაირად ეთქობა ამ გარემომაც უახდინა. ბავშვობიდან ხო იცი, უფრო ბავშვობიდან ხდება უფრო ძაფრის თავისებებია და მე მიყვება მთელი ცხოვრების მანძილზე რა. აქ შენ გრძნობ პარალელს კარისო ვერ აქვს ხო, მაგრამ რაღაცნაირად შენში არის ის. ამას ვერ აკონტროლებ ვერანაირად და რაღაცაში გამოიხატება, ალბათ ხატრობაში, ალბათ ვიღაცასთვის მუსიკაში, ვიღაცასთვის ჩოვლებრივ ცხოვრებაშიც. მე ალბათ მუშაობს ეს შენში როცა არის და ცხოვრობს რაღაცნაირად და რაღაცა მე მუშაობს და ალბათ რაღაცებსაც განსაზღვრავს მე რა, ეგ გარემო სად გაიზარდე თუ რა ვიცი, როგორ არის ახლა ბავში იზრდება ირენა. მაშინ ძალიან ძალიან მარტო იყო, იქ ვახვიდოდი, იქ მარტო შენ იყავი მარტო და ანუ რა ვიცი, ღმერთი ალბათ რა, რაღაცნაირად
ну, рагаца и думала, чемтис, в любом случае, ძალიან მნიშვნელოვანია რა, ай, ყველაფერი. Хатрова мне мгони, сайдус хелонеба, ещё рагацები, ну, гайго рагацები. Ай, ро мушаум, хо? Амити рагацებს იგებ შენ, ის კი არ ვაი, ჯერ ვიცი და მერე ვაკეთებ. Ай, თვითონ ამ პროცესი, შენ თვითონაც იგე, ეს რაღაც ერთგვარი ფილოსოფიაც არის რა. Да, როგორ არა, თვითონ ნატურა ვარ ეტყობა ეგეთი რა. ჩამოყალიბდი უფრო სწორად, რა ვიცი, რა მოხდა არ ვიცი. Ай, რომ მუშაობ, ეგ გარი ცხოვრება. Ისეთ შეგზნება მაქვს, რომ ნეტა ერთი 10 ხელი მქონდეს მიგეც. ჩემ იმას მეუბნები ახლობელს რა. Мара ეს არის რუტინა არ არის ეს. Ай, როგორი რამეა იცი? Როცა რუტინაში გადაიზრდება ეს ყველაფერი. Машин ვერ გააკეთებ რა. Убралт ეს ჩემი თავისუფალი სიტყვა. ვიღაცას გონია ბევრს მუშაობ. Მაგრამ პრინციპში მე კი არ მუშაობ, ბიჭო. Ай მე მაგრათა ვარ რა, იმაი. სიამონებს არ ვიტყვი ახლა. რავი, აი პროცესში ვარ რა. ამდენად ახლა ვიღაცისთვის შეიძლება თავს ვიკლავ და მუშაობ ახლა. გვინდა რომ იყოს ვიღაცა, მაგრამ ამდენად გარეთაც არ მაინტერესებს არაფერი. რა ხდება ხო? იმიტომ რომ აქ ხდება ყველაფერი, ვაფშე ყველაფერი აქ ხდება რა. Да имазе бევრი ხდება რაც გარეთ. ხოდა